საღამშვიდობის ბატონო მამუკა დღეს როდესაც თქვენ შედიოდით მოლაპარაკებაზე უბრალოდ აი რო გამოხვედით შეიძლება მეშლება მნიშვნელობა არ აქვს ასეთი ფრაზა მომხდა თქვენი ყურში რომ ჩვენ უნდა მივაღწიოთ კომპრომისი იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობას კომპრომისის რესურსი უბრალოდ აღარ აქვს ო გულისხმობთ ალბათ იმ პრობლემებს რომლებიც უხვად დაგვიხვავდა ასე ვთქვათ ეკონომიკაში ეპიდემიოლოგიური კუთხით და ასე შემდეგ მიუხედავად ამისა თქვენი და თქვენი კოლეგების განცხადებები მაინც ასხივებდა გარკვეული ოპტიმიზმის სიგნალს. აი ამ წუთისთვის როგორ განწყობაზე ხართ და როგორ შეაფასებდით მოლაპარაკებებს? მე დღესაც არ ვკარგავ, ეხა ამ წუთშიაც არ ვკარგავ ოპტიმიზმს, საერთოდ ოპტიმიზმი არ უნდა დავკარგოთ არც ერთ სიტუაციაში, მიუხედავად იმისა რომ სიტუაცია მძიმეა ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ რა ხელშეკრულებაზე არის საუბარი და ვის ჭირდება ეს ხელშეკრულება? ჭირდება ლელოს ცალკეა რომელიმე სხვა პარტიას, ან ჭირდება თქვათ ქართულ ოცნებას? ეს ჭირდება ჩვენ ქვეყანას და ქართულ ხალხს. ამიტომ ძალიან კარგად უნდა გაუსვათ ხაზი რომ აგ როცა მიდის რაღაცის დათმობაზე ქართული ოცნება რომელიმე ოპოზიციურ პარტიას რამეს კი არ უთმობს. როცა არის ლაპარაკი სასამართლო რეფორმაზე, როცა არის ლაპარაკი უამრავ იმ საკითხზე, რომელიც სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის არის. ეს დათმობა კი არ არის, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის გაკეთებული და გასაკეთებელი საქმე. სამწუხაროა, რომ აი ამ მოლაპარაკებას ქართული ოცნების ლიდერები წარმოადგენენ რაღაცა ბრძოლის ველს, თითქოს მათ უნდა მოუგონ ოპოზიციას, იმიტომ რომ ოპოზიციას რაღაცა ჭირდება მათგან. ჩვენ არაფერი არ გჭირდება მათგან. ჩვენ გჭირდება სამართლიანი ქვეყნის აშენება, ჩვენ გჭირდება სამართლიანი არჩევნების მიღწევა, ჩვენ გჭირდება დემოკრატიული ინსტიტუტების აშენება ამ ქვეყანაში და ერთხელ და სამუდამოდ ამ ვარდნის, რაც ამ ქვეყანაში არის უკვე ამ წლების განმავლობაში შექმნილი ამ არაკომპეტენტურობის, არაპროფესიონალიზმის, არახედვის გაჩერება და ქვეყნის მშენებლობის დაწყება და ქვეყნის მშენებლობის ოპოზიციური ამომრჩევლისთვის კი არა, ყველასთვის აბსოლუტურად. აი, როგორც კი ამას გაევიაზრებთ ყველა და ჩვენ გააზრებული გვაქვს ეს ძალიან კარგად და თვითონ ოცნების მხარდამჭერების თუ გააიაზრებენ ამას, რომ აქ ბრძოლის ველი კი არ არის, არამედ გამოსავლის ძებნაა, რომ რაღაცა მკვდარი წერტილიდან დავიძრათ წინ. აი ეს არის მნიშვნელოვანი ასპექტი ამ მოლაპარაკების. ამიტომ მე მინდა ახლა შემთხვევით ვისარგებლო გიორგი თქვენი ეთერის და მადლობა გადაუხადო ბატონ დანიელსონს. ნახეთ რა მოხდა, ჩვენ რამოდენიმე ერთი საათი დადრე მოვისმინეთ ბატონი კობახიძის გამოსვლა, რომელსაც პრაქტიკულად მოამზადა ევროპაში გასაჟღერებელი ევროპის ყურისთვის მოსასმენი message box-ი. და ეს გამოიყურებოდა დაახლოებით ესე, რომ ჩვენ ყველაფერი შევთავაზეთ და სხვათა შორის ამ ყველაფერ შეთავაზებაში მე იმიტომ ვიყავი დღეს ოპტიმისტურად განწყობილი, რომ ძალიან კონსტრუქციულად წავიდა დანიელსონთან, ბატონ დანიელსონთან ეს საუბრები და ძალიან ბევრი წერტილი დავაახლოვეთ ერთმანეთთან. რა თქმა უნდა, რაღაც საკითხები იყო, მაგრამ აი ეს დინამიკა მე მაძლევდა და მაძლევს დღეს საშუალებას, რომ ჩვენ სწორი მიმართულებით მივდიოდეთ. ეს შეხვედრაც აღნიშნა ბატონმა დანიელსონმა, რომ უკვე ხედავ, რომ ხარეები მიდიან ერთი მიმართულებით, მაგრამ ნახეთ რა მოხდა, ბატონი კობახიძე გამოვიდა და მან თქვა, რომ ჩვენ მივდივართ სავსე ხელებით და ოპოზიცია რჩება წარელი ხედებით. გაკოტრებული და ქუჩაში ეს სიტყვები თქვა ამავე დროს. გაკოტრებული და ქუჩაში. ეს რა განცხადება, როცა ეს რა განცხადება, როცა ქვეყნის მომავალს ეხება, როცა შეხვედრა არ არის დამთავრებული, როცა ჩვენ მედიატორი არ გვხვდება დღეს და არ ვიცით რა პოზიციები დააფიქსირა ჩვენი შეხვედრის მერე ქართულმა ოცნებამ და უცოდ გამოდიხარ და ამზადებ message box, რომ აი ესენი გაკოტრებული ვირჩება, გაკოტრებული ნახევარი საქართველო, მაგის თქმა უნდა? აი ამიტომ არის ეს პოლიტიკა, რომ ანგრევს ამ ქვეყანას, რომ გაყოფილია ეს ქვეყანა, ყველაფერი გაყოფილი როა, ჩუაზე და დაპირისპირებული როა. ესე არცეთი მოლაპარაკება, არცერთი შეთანხმება არ ხდება. და მე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ დანიელსონს, რომელმაც ამის საპასუხოდ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ მე ვრჩები აქ სანამ ჩვენ არ შევაჯერებთ ძირითად საკითხებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო. მე დარწმუნებული ვარ, იგი ესაუბრა ბატონ მიშელსაც,
დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება რომ ქართული ეს ტიპიური ძალიან მახინჯი ფორმაა, რომ ქართველები მიდიან ზოგადად მოსკოვში დადიოდნენ ხოლმე ესე ქართველები და მეორე საქართველოს ესე თქვა მანონიმკებს უწევდნენ. დაახლოებით ესეთი რაღაცა რომ წავარ ხა ბრიუსელში, ჩვენ კაი ბიჭები ვარ და დანარჩენი საქართველოს ეს მილიონზე მეტი ამორჩეველი, რომელთაც ოპოზიციური პარტიები წარმოადგენენ, ესენი ცარიელი ხელებით არიან, ესენი ქუჩის ხალხია, ესენი ამად არეულობა უნდა. ესე არ გამოვა მეგობრებო. არ გამოვა ესე მეგობრებო. იმიტომ რომ ჩვენ აღჭურვილი ვარ და მე ხა ჩემ თავზე და ჩემ თანაგუნდელებზე ვლაპარაკობ და ასევე მინდა იმ ოპოზიციაზეც ვლაპარაკო, რომელმაც საერთოდ შეცვალა რიტორიკა ამ დღების განმავლობაში. ჩვენ ვერ დაინახავთ. ყველა აქცია გადაიდო, ვერ გაიგონებთ ბოლო კვირების განმავლობაში, რომ ჩვენ რაღაცა ისეთ ეგრეთ წოდებულ წითელ ხაზებს ვსვამდით. ყველა არის მოწოდებული, რომ შედეგი დადგეს და შედეგი დადგეს კიდევ ვიმეორებ ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ამოიგდეთ თავიდან, რომ ეს არის ბრძოლის ველი. ეს არის მოლაპარაკება, სადაც აუცილებლად უნდა ვნახოთ კომპრომისი და ამ კომპრომისში მონაწილეობა უნდა მიიღოს ქართულმა ხალხმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ხვალ ჩვენ ველოდებით შეხვედრას ბატონ დანიელსონთან, ეს ეგრეთ წოდებული მათი ტერმინოლოგია რომ გამოვიყოთ, ეს ტრიუკი მათ არ გაუვათ. ისინი ვერ შეძლებენ ოპოზიციის გაშავებას ბრიუსელში, გამორიცხული ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ძალიან კონსტრუქციულები, ძალიან საქმიანები, ძალიან შედეგზე ორიენტირებულები და ამ ოპტიმიზმს ეხლაც ვინარჩუნებ, იმიტომ რომ სიმართლეს და ღიაობას არაფერი არ დაუდგება წინ. სამწუხაროა, შეიძლება მე მესმის და ბევრჯერ ყოფილვარ ესეთ კონფიდენციალურ მოლაპარაკებების ჩარჩოებში და ეხლაც ამ ჩარჩოებში ვარ და ბუნებრივია ვერ გავამჟღაროთ ამას, მაგრამ როცა ჩვენი დადგება ეს მომენტი, როცა ჩვენი მოქალაქეები და ჩვენი აუნჩეველი გაიგებს რა პუნქტებზე იყო საუბარი და რაზე მოხდა შეთანხმება, ძალიან კარგად დაინახავენ თუ რამდენი სახელმწიფოებრივი საკითხი თვის ესე თქვა გადადგა ოპოზიციამ ნაბიჯი იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა წავიდეს წინ. მადლობა, დიდი მადლობა მამუკა ხაზარაძეს.